მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ თაზაკენდის მოსახლეობის განცხადებით, მათ სოფელში სარწყავი არხი დაბინძურებულია. პრობლემას ისიც წარმოადგენს, რომ ამ დროისთვის არხში ძალიან ცოტა წყალი მოდის. ჩვენი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ სარწყავი არხი დაბინძურებულია. ამაში დამნაშავე ჩვენი მოსახლეობა. მიმართავთ მოსახლეობას, რომ არ დააბინძურონ არხი ნარჩენებით. გება სუნი და შეიძლება სხვადასხვა დაავადებები გავრცელდეს. არხში ძალიან ცოტა წყალი მოდის. ვითხოვთ, რომ არხი გაწმინდონ და მეტი წყალი გაუშვან. როდესაც მიწაში პამიდურის ჩითილს ვგავთ, დაბინძურებული წყალი აფუჭებს. ბევრ წამალს ვასხამთ, რომ ჩითილი არ გაფუჭდეს. ამას გარდა ძალიან ცუდი სუნი დგება. არხს ძირითადად სოფელ ალგეთის მოსახლეობა აბინძურებს. არხში ცოტა წყალი მოდის, რაც ხელს უწყობს არხში ნაგვის დაგროვებას. თაზაკენდის მოსახლეობამ პრობლემის მოსაგვარებლად ეკოლოგიის სამსახურს მიმართა, რომლებიც ადგილზე მივიდნენ და ვითარებას გაეცნენ. გადაიღება ფოტოსურათები და აქტი დაიწერება და ახსნა გამარტივები ჩამოერთვა. საქართველოს მელიორაციის მარნეულის სერვის ცენტრის უფროსმა ბაადურ ცხელიშვილმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ თაზაკენდის მოსახლეობას ამ დროისთვის მხოლოდ სანიტარული წყალი მიეწოდება. რაც შეეხება სარწყავ წყალს, მოსახლეობასთან ხელშეკრულებები ჯერ არ გაფორმებულა. დღეის მდგომარეობით თაზაკენდის მოსახლეობას სარწყავი წყალი არ მიეწოდება იმის გამო, რომ არ არის ხელშეკრულებები გაფორმებული სარწყავ წყალთან დაკავშირებით. ასევე მიმდინარეობს ხრამ არხის რეაბილიტაცია, რომლიდანაც იკვებება აღნიშნული სოფლის სარწყავი არხები. გაწმენდეს, რაც შეეხება გაწმენდითი სამუშაოები, დაიწყი კომპანია დაიწყებს გაწმენდით სამუშაოებს დაახლოებით თებერვლის ბოლოდან და აღნიშნული სოფელსაც გაეწმენდება სამელიორაციო არხები.